მოკლედ მეგობრებო, ყველანი აქ შეგრიბეთ, რომ გაგაცნოთ ძალიან მნიშვნელოვანი ახალი ამბავი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ აუცილებელია, რომ ოთხმა ადამიანმა დატოვოს საკაურობა და ისინი თქვენ უნდა აარჩიოთ. ალბათ გაგიგიათ, რომ ამ სახლში მოღალატეები გყავს, რომლებიც ჩვენ უცნაურ მეზობლებს ყოველდღიურად ეკონტაქტებიან და რაც ყველა ჩვენგანის ცხოვრებისთვის საშიშია. მივხვდი, უნდათ რომ თავიანთი ბანი გაუშვან აქედან. მაგარია. მზად ვართ ბანის წინააღმდეგ მივცეთ ხმა. ჯანდაბა, ჩვენს წინააღმდეგ შეთქმულება მოაწყეს. იმიტომ რომ ამ მეზობლებთან იყავით ზიპი, ზაკი, ზუპი, ცუდი ხალხი არიან. კნოპა, დაწყნარდი. გოგოებო, სახლში ვერ წავალ, მშობლები მართლა ძალიან მეჩხუბებიან. გოგოებო, დამშვიდდით, არსადაც არ წავალთ. უფლება გვაქვს ამ სახლში დავრჩეთ. გოგოებო, მივიდეთ და გავამყაროთ ჩვენი ძალაუფლება. ხო, ამ სახლში მცხოვრები ვერც ერთი ადამიანი ვერ მომცემს მე ხმას. კარგი, გოგოებო, წავედით. მივიდეთ და გავარკვიოთ ყველაფერი. ყველა ერთისთვის და ერთი ყველასთვის. აბა, ვინ დარჩა, ხმა ვის არ მიუცია? ბაჭიების წინააღმდეგ. აქ რა შეკრება მოაწყეთ? ეს ხმის მიცემა რა არის? აქედან ვერ გაგვაგდებთ. მე რა შუაში ვარ? ხმა ბაჭიების წინააღმდეგ. ხმა ბაჭიების წინააღმდეგ. ვა, ჩვენი ოთხი ვარსკვლავიც დაბრუნდა, რომლებიც კიდე გავიდნენ სახლიდან. გოგოებო, ძალიან უწუხარ, მაგრამ მართლა უნდა ჩაალაგოთ პარკი და აქაურობა დატოვოთ. ამ სახლიდან უნდა წახვიდეთ. მაგარია, მადლობა მასწავლებელო მაიკ, მადლობა სმაილ, იყო დრო როცა მიყვარდი. ტიმურ, ყოველთვის ვიცოდი რომ ისეთი არ იყავი როგორადაც თავს ასაღებდი. წავედით.